ტოკიოს ყველაზე პრესტიჟული თეატრის სცენაზე ნინო ანანიაშვილმა გედების ტბა ბოლოჯერ იცეკვა. სპექტაკლის დასასრულს მაყურებელმა ქართველ პრიმა ბალერინას და საბალეტო დასის მოცეკვავებს 25-წუთიანი ოვაცია გაუმართა. თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის საბალეტო დასმა ერთთვიანი იაპონური ტურნეს ფარგლებში 12 სპექტაკლი 6 დიდ ქალაქში გამართა. ნახევარსაათიანი ოვაცია რომ დაიმსახურო, ნამდვილი ვარსკვლავი უნდა იყო. იაპონელი მაყურებლისთვის კი უკვე მეოცე წელია ვარსკვლავი ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით ნინო ანანიაშვილის ნიშნავს. სანამ დღეს მთავარ გმირებს სცენაზე ფერადად აწუნდათ, ერთ მთლიანობად ქცეული დარბაზი ანანიაშვილს ბიზზე უხმობდა. მოგვიანებით ითქვა ის, რაც ბუნკა კაიკანის სცენაზე ისედაც იგრძნობოდა: მაყურებელი ქართულ პრიმა ბალერინას ვერ შეელია. თუკი გედების ტბას ბალეტის ბალეტს უწოდებენ, ნინო ანანიაშვილი ის პრიმაა, რომელიც მის საუკეთესო შემსრულებლად ითვლება. საბალეტო სამყაროსთვის ჯერ კიდევ უცნობი მოცეკვავე ოდეტა ოდილიას პარტიაზე პირველად გაუთვალისწინებელი შემთხვევის გამო დაამტკიცეს. ასე გაიცნო ანანიაშვილი მსოფლიო. მას შემდეგ გედების ტბა ანანიაშვილის კარიერაში ბალეტი ბედისწერად იქცა. ამ სპექტაკლს უკავშირდება მისი ყველაზე დიდი გამარჯვებები, ყველაზე ხანგრძლივი ოვაციები და სხვადასხვა პაუზების შემდეგ სცენაზე დაბრუნების სასიამოვნო წუთები. გედების ტბით დაემშვიდობა 3 წლის წინ ნიუ-იორკში ამერიკის ბალეტის თეატრს და გედების ტბით შეაჯამა ტოკიოში 20-წლიანი ურთიერთობა იაპონელ თაყვანისმცემლებთან. უცნაური დამთხვევაა, გედის დაწყებულ კარიერას სხვადასხვა ქვეყნებში სწორედ ამ პარტიით ასრულებს. აი როგორ დამოუყვე იმის შესახებ თუ როგორ გიღებენ. სპექტაკლის შემდეგ მე მგონი 30 წუთი ხალხი არ მიდიოდა, მთელი დარბაზი აპლოდის მეტად. ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დასი ესე კარგად ცეკვავს და მთელი ამ ერთი თვის განმავლობაში მხოლოდ კომპლიმენტებს ვიღებ დასის შესახებ. ტოკიოს ყველაზე პრესტიჟული ბუნკა კაიკანის სცენა ნინო ანანიაშვილის პარტიებს, კონცერტების სერიებსა და უკვე მოღვაწეობის 20 წლის იუბილეს იწვევს. გრუჯიანო კუბრის ბალეტი. საქართველოს სახელმწიფო ბალეტი თანამედროვე საინტერესო კოლექტივია. ნინო ანანიაშვილმა მოახერხა რომ დასის რეპერტუარში თანამედროვე ქორეოგრაფიების საინტერესო ნაწარმოებები შეეტანა. თავადაც ისეთივე მშვენიერია როგორც 20 წლის წინ. შარშან იაპონიაში მომხდარი მიწისძვრის დროს ნინო ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც შეგვეხმიანა და საოცრად თბილი წერილი გამოგვიგზავნა. მიხარია, რომ კიდევ ერთხელ გვაქვს ბედნიერება მის სპექტაკლს დავესწროთ იაპონიაში. თუმცა ეს სევდიანი სპექტაკლიცაა, რადგან ნინო ბოლო ჯერ ცეკვავს გედების ტბას. არადა ისევ საოცარ ფორმაშია, ფანტასტიკურად იცეკვა. 6 ქალაქში გამართული 12 სპექტაკლი. ეს ბოლო იაპონური გასტროლის შედეგია. პრიმა ბალერინა თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის საბალეტო დასთან ერთად ერთვიან გასტროლზე იაპონიაში კომპანია ჯაპან არტის მოწვევით იმყოფებოდა. გასტროლი შემოქმედებით ჩარჩოს გასცდა და საქართველო-იაპონიის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 20 წლის თავს მიეძღვნა. ნინო პირველად დიდ თეატრში გამოსვლის დროს შევამჩნიე და დიდხანს ვწვალობდით, რომ იგი იაპონიაში ჩამოგვეყვანა. გახსოვთ რა დრო იყო? არ უშვებდნენ გასტროლებზე. რამდენიმე წლის შემდეგ იგი ჩამოვიდა ჩვენთან. მის გვერდით სხვა მოცეკვავეს ვერ დავაყენებ. დასკვნითი გალა კონცერტი ბუნკა კაიკანის თეატრში სამ განყოფილებიანი იყო. პრიმა ბალერინამ ამჯერადაც გაახარა მისი თაყვანისმცემლები და სპექტაკლში მარგარიტა და არმანი მარგარიტას სოლო პარტია შეასრულა. ამ წლების განმავლობაში რაც მე გამოვდიოდი იაპონიაში, უფრო მეტ მაყურებელს ვაცნობდი რა არის საქართველო, სად არის საქართველო და ვინ არის საქართველოს წარმომადგენელი. მე ძალიან მიხარია თუ ეს წვლილი ჩვენ მართლა შეგვაქვს. არაჩეულებრივი გასტროლები იყო. ძალიან დიდი მადლობა ყველა იმ წევრს, ვინც მონაწილეობდა ამ გასტროლებში. კონცერტის დასრულების შემდეგ ტოკიო კიდევ ერთხელ გახდა ერთ-ერთი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ხელოვნება ეროვნულობა დაკარგოს და მსოფლიოს საკუთრებად იქცეს.